ახლა კი თამარ ხიდაშელს მინდა მივესალმო. თამარ, საღამოშვიდობისა, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ჩვენი სტუმარი იყო ანა ნაცვლიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ხელმძღვანელი. დღეს გამოქვეყნდა საიას დასკვნა საგარეჯოს არჩევნებთან დაკავშირებით. თუ იცნობთ ამ დასკვნას, რა შენიშვნებს იზიარებთ? ჩვენ უკვე ვისაუბრეთ მინისტრების მონაწილეობის თაობაზე და შეფასება ასეთი იყო, მიუხედავად იმისა, რომ კანონდარღვევა არ არის, მაინც არათანაბარი, არაკონკურენტულია გარემო, როდესაც მთავრობის წევრები ხარს უჭერენ ერთ-ერთ კანდიდატს. იზიარებთ თუ არა ამ შენიშვნებს? ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მაგდა მოწვევისთვის და ამ საშუალებისთვის, რომ მივმართო მაყურებელს. რა თქმა უნდა, გავეცანი ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის დასკვნას. ეს დასკვნა არ არის მოცულობითი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას არ უთქვია, რომ არჩევნებში ადგილი ქონდა გაყალბებას. ქალბატონმა ანა ნაცვლიშვილმა პირდაპირ ეთერში გაიმეორა კიდევაც, რომ კანონდარღვევებს ადგილი არ ქონია, ფაქტორად თუ იყო მხოლოდ მცირე ტექნიკური ხასიათის, რომლებიც, როგორც ვიცით, აღმოიფხვრა კიდევაც საუბნო კომისიების დონეზე და საოლქო კომისიების დონეზე. რაც შეეხება პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობას, მე მესმის არასამთავრობო ორგანიზაციის გადმოსახედიდან, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს თვითონ რეკომენდაცია, როგორც არის ფორმულირებული დასკვნაში, ჩემთვის მისაღები არ არის, იმის გათვალისწინებით, რომ რეკომენდაციის დასკვნა არ გვთავაზობს კონკრეტულ კრიტერიუმებს, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ პოლიტიკური თანამდებობის პირების მონაწილეობის შეზღუდვა. რაც შეეხება თვითონ ჩემს წინასაარჩევნო კამპანიაში, მინდა ხაზი გაუსვა, მონაწილეობდნენ მხოლოდ მაღალი თანამდებობის პირები, მიუხედავად იმისა, რომ კანონი იძლევა საშუალებას გამგებელი იყოს ჩართული გუბერნატორი, ადგილობრივი საკრებულოს წევრები. ჩემი წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში მხოლოდ და მხოლოდ მონაწილეობდნენ მინისტრები და პარლამენტის წევრები, ანუ მხოლოდ მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირები. ამიტომ ამ მოსაზრებით ჩემი წინასაარჩევნო კამპანიასთან მიმართებაში ამ შენიშვნას ვერ გავიზიარებ, რომ იყო განუსაზღვრელი წრე პოლიტიკური თანამდებობის პირების. აქ დიდი მნიშვნელობა აქვს კონტექსტს. თქვენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას ხელმძღვანელობდით და აკრიტიკებდით მიხელ სააკაშვილის ხელისუფლებას, როდესაც არჩევნებში ერთვებოდნენ თანამდებობის პირები. თავად თინა ხიდაშელი იყო წინააღმდეგი ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების. სპეცუბანი არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა და კახა კუკავამ გაიხსენა, რომ მე და თინა ხიდაშელს ერთად გვაქვს გაგზავნილი მიმართვები საერთაშორისო ორგანიზაციებში იმისთვის, რომ არ გამოიყენონ სპეცუბნები და უშო სხვადასხვა საარჩევნო ოლქებში. ანუ ეს ყველაფერი დღეს უკვე აღარ არის პრობლემა და ამ შემთხვევაში უკვე ხელისუფლების კანდიდატები. ბატონო, მინდა რომ ერთმანეთისაგან გავმიჯნოთ ორი საკითხი. ანუ პირველი, ვლაპარაკობთ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე და სპეციალურ უბანზე, ამ სპეციალურ უბანს მოგვიანებით დაუბრუნდები. მე ვიმეორებდი მთელი წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში და ახლაც გავიმეორებ, რომ ადგილი არ ქონია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას, ეს იყო უფრო პოლიტიკური რესურსის გამოყენება. რასაც მე თვითონ ვაკრიტიკებდი მათ შორის ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარეობის პერიოდში, იყო ის, რომ ხელისუფლება შეუზღუდავად იყენებდა ადმინისტრაციულ რესურსს. იყენებდა ადმინისტრაციულ შენობებს მაშინ, როდესაც სხვა კანდიდატებს, სხვა საარჩევნო სუბიექტებს არ ქონდათ საშუალება იგივე შენობები გამოიყენებინათ. მაგალითად, მე მახსოვს ერთ-ერთი შემთხვევა, არაერთი შემთხვევა, როდესაც ნაციონალური მოძრაობის კანდიდატებს ბიბლიოთეკებში, რომელიც მუნიციპალურ საკუთრებაში არის, ქონდათ საარჩევნო შტაბები განთავსებული, სხვა საარჩევნო კანდიდატებს ამის საშუალება არ ქონდათ. იყო შემთხვევები არაერთი და ეს როგორც წესი ასე ხდებოდა, როდესაც მინისტრების მოადგილეები, პარლამენტის წევრები თავენ სამსახურებრივ მანქანებს იყენებდნენ იმისთვის, რომ ყოფილიყვნენ ჩართული წინასაარჩევნო კამპანიაში. ისინი იყენებდნენ თავის დაქვემდებარებაში მყოფ პირებს იმისთვის, რომ მათ სასარგებლო წინასაარჩევნო კამპანია ეწარმოებინათ. სწორედ ეს არის ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, რასაც ჩემი კამპანიის პერიოდში ადგილი არ ქონია. ამას მე თვითონ ძალიან მკაცრად ვაკონტროლებდი და ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ვთხოვდი კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებს, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირების ვიზიტის შემთხვევაში მათ არ გამოეყენებინათ სამსახურებრივი მანქანები. ასე რომ ესენი მოდი ერთმანეთისაგან გავმიჯნოთ: პოლიტიკური რესურსის გამოყენება და ბუნებრივია, ბატონმა სოზარმა აღნიშნა და მას დავეთანხმები, რომ პოლიტიკური გუნდი კოალიცია ქართული ოცნების დაინტერესებული იყო, რომ ქართული ოცნების კანდიდატი ყოფილიყო გამარჯვებული და ისინი ამ პოლიტიკურ რესურსს იყენებდნენ. რაც შეეხება სპეციალურ უბანს, სპეციალურ უბანთან დაკავშირებით მე თვითონ მახსოვს შემთხვევები, როდესაც ჩვენ დამკვირვებლებს სპეციალურ უბანზე დამკვირვებლებად არ უშვებდნენ. მე მიხდებოდა ზარის განხორციელება ცენტრალური საარჩევნო კომისიის წარმომადგენლებთან, რომ როგორმე ჩვენი დამკვირვებელი სპეციალურ უბანზე შეეშვათ. ასევე ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული პრობლემა ის იყო, რომ სპეციალურ უბნებზე, როგორც წესი, არჩევნებამდე რაღაც მცირე პერიოდით ადრე მიემაგრებოდნენ ხოლმე დიდი რაოდენობის სამხედროები, შინაგან საქმეთა მოსამსახურეები და ასე შემდეგ. მოცემულ შემთხვევაში ამას ადგილი არ ქონია. სპეციალურ უბანზე დაკვირვების საშუალება ქონდა.
ჰქონდა ყველას, ვისაც ამის სურვილი გააჩნდა. ქალბატონი ირმაინაშვილი, რომელიც ხმა მაღალაპარაკობს ამის თაობაზე, მისი წარმომადგენელი მთელი დღის განმავლობაში საარჩევნო კენჭისყრის დაწყებიდან ბოლომდე იმყოფებოდა სპეციალურ ბანზე და მას ჰქონდა საშუალება, რომ ეკონტროლებინა იქ რა ხდებოდა და მე არ გამიგია პრეტენზია იმასთან დაკავშირებით, რომ იქ რამე განსაკუთრებული მოხდა და ასევე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რის თაობაზეც შეცდომაში შეყავდათ მაყურებელი. ამ მუხროვანი სამხედრო ბაზაზე არ გაზრდილა სამხედროების რაოდენობა 2015 წლის იანვრიდან. 2015 წლის იანვარში იყო 547 სამხედრო მოსამსახურე, თუ არ ვცდები ეს რიცხვი იყო და ზუსტად ანალოგიური რიცხვი შევიდა სპეციალურ სიაში. და დამერწმუნებით ქალბატონო მაგდა, რომ 2015 წლის იანვარში ნამდვილად არავინ არიცოდა, რომ ქალბატონი თინა ხიდაშელი დაინიშნებოდა თავდაცვის მინისტრად და დაინიშნებოდა შესაბამისად შუარედური არჩევნები. თამარ, თქვენი ყოფილი კონკურენტი დღეს შიმშილობს და ირმა ინაშვილთან ერთად კიდევ 500 წევრი პატრიოტთა ალიანსის აპირებს, რომ დაიწყოს შიმშილობა. მათი ერთ-ერთი მოთხოვნა არის საგარეჯოს არჩევნების შედეგების ბათილად ცნობა. ეს პროტესტის უკიდურესი ფორმაა და ადამიანურად, რა თქმა უნდა, ძალიან მძიმეა ამ სურათის ყურება. როგორ უნდა მოიქცეს ხელისუფლება? თქვენი შეფასება როგორია ამ პროცესის? უბრალოდ აი ადამიანურად, გაქვთ თუ არა რაიმე სათქმელი ამ სიტუაციაში? თქვენ მოიგეთ არჩევნები მაშინ, როდესაც თქვენი კონკურენტი ამბობს, რომ ის გაყავდა და მან მიმართა პროტესტის უკიდურეს ფორმას? კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ქალბატონი ირმაინაშვილის არგუმენტები ყოველგვარ საფუძველს არის მოკლებული. არც ერთ ადამკვირვებელ ორგანიზაციას, არც ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციას, არც სამართლიან არჩევნებს არ უთქვა იმის თაობაზე, რომ არჩევნები გაყავდა, მოხდა ბიულეტენების ჩაყრა, საარჩევნო სიის ხელოვნურად გაბერვა, ვიღაცების დაშანტაჟება, მოტყუება, მოსყიდვა და ასე შემდეგ. ანუ ცალსახად უნდა ვთქვათ, რომ არჩევნები ჩატარდა მართლიან გარემოში, თავისუფალ გარემოში. ყველა ოპონენტს, მათ შორის ქალბატონ ირმაინაშვილს, ძალიან თავისუფალ რეჟიმში ჰქონდა საშუალება, რომ თავისი წინასაარჩევნო კამპანია ეწარმოებინა. კენჭისყრის დღეს თუ იყო დარღვევები, იყო მხოლოდ ტექნიკური ხასიათის და საოლქო საარჩევნო კომისიამ ეს დარღვევები გამოასწორა. ერთი რაღაც მინდა ვთქვა, რაც აი ეს დასკვნაში არ იყო სამწუხარო და რაც თვალში მომხვდა, მე-13 უბნის შედეგების გადათვლას ითხოვდა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ასევე ირმაინაშვილი. საოლქო საარჩევნო კომისიამ ეს მოთხოვნა დააკმაყოფილა, მიუხედავად იმისა, რომ არ არსებობდა მკაფიო სამართლებრივი საფუძველი, გადაითვალა მე-13 უბნის შედეგები. მე-13 უბანი არის უჯარმის უბანი, სადაც ითვლიდნენ მუხროვანიდან წამოღებულ ხმებს და იქ არავითარ დარღვევას ადგილი არ ჰქონია. ზუსტად იგივე შედეგები დაჯდა, რაც იყო შემაჯამებელ, რაც იყო კენჭისყრის ოქმში მითითებული. შიმშილობასთან დაკავშირებით უნდა ვთქვა, რა თქმა უნდა ძალიან ცუდია, რომ ქალბატონმა ირმაინაშვილმა ამ ფორმას მიმართა. მე განსაკუთრებით წუხვარ ბატონი ლევანთე დიაშვილის გამო, რომელსაც ჩემს პატივისცემას და სიყვარულს ვუდასტურებ ამ ეთერის საშუალებით, მიუხედავად იმისა, რომ ის ირმაინაშვილის მხარდამჭერია და ირმაინაშვილს მოგუწოდებ, აიღოს პასუხისმგებლობა ბატონი ლევანის ჯანმრთელობაზე და შეწყვიტოს, როგორც მინიმუმ ბატონმა ლევანმა უნდა შეწყვიტოს შიმშილობა. წუხვარ, რომ ეს პროცესებმა ასეთი ფორმა მიიღო, ქალბატონ ირმაინაშვილს ხელისუფლებამ და მეც როგორც სახელმწიფო კანდიდატმა უნდა შევთავაზო. მისი ძირითადი მოთხოვნა არის წინასაარჩევნო გარემოს შეცვლა, წარმოადგინოს წინადადებები, კონკრეტული წინადადებები, როგორ წარმოუდგენია მას საარჩევნო გარემოს შეცვლა და ხელისუფლება მზად არის ამ თემებზე სასაუბროთ. დიდი მადლობა. ხელისუფლება მზად არის ისაუბროს წინასაარჩევნო გარემოს გაუმჯობესებაზე. ასეთი იყო თამარ ხიდაშელის განცხადება, მაესტროს ფაქტორი. ხვალ 10-ის ნახევრამდე გემშვიდობებათ, მადლობთ რომ გვეყურეთ.